გამარჯობათ. დღეს მე მომიდა გესაუბრებ ტექნოლოგიებზე. რადგან თემატურია ტელეფონი გამიფჭდა. ხო და. უკვე ალბათ რამოდენიმე წელია მაზრს ნელ-ნელა ვუკვირდებოდი და მე ხარ შავდი ტვინში, მე ჩემ მეგობრებს უზიარებდი, ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში მივედი მაგ დასკვნამდე, რომ დასკვნა დავდეთ სერიოზული, ხო და. მოგეყვებით ჩემ შეხედულებას ტექნოლოგიების შესახებ. როგორც ასეთი სიმბოლურად რო ავიღოთ, პირველ რიგში ადამი და ევა, როდესაც ევამ მოქმედჩა ვაშლი და დღემდე მოქმედჩილი ვაშლით დავდივართ, ანუ მან გაიღრმა ცნობიერი, ახალ ეტაპზე აიყვანა თავისი ფაქტიურად ევოლუცია განიცადა და ღმერთის გონს შეეხო. ასევე ჩვენ დღეს განვიცდით ევოლუციას, ამას ჯერ ვერ აღვიქვავთ, რადგან ეს არის ძალიან საწყისი ეტაპი ამ ყველაფრის და ადამიანობა საბოლოო ჯამში წავა ორ გზაზე. ერთი იქნება ტექნოლოგიური ევოლუცია და მეორე იქნება, რა თქმა უნდა, დარჩება ის ნაწილიც, რომელიც გაუყვება ბუნებრივ ევოლუციას. ბუნებრივს, ანუ გულისხმობ არატექნოლოგიურს, რადგან ესეც ბუნებრივია. ყველაფერი, რასაც ქვნით, ბუნებრივია, რა თქმა უნდა. პლასმასიც, ისიც ბუნების ნაწილია. ხო და. ეს ტელეფონი, რომელიც ტელეფონი, რატო ტელეფონი მანდა მაინც, მაგრამ 24/7-ზე თითქმის ჩვენთან არის, ჩვენი არის ის ნაწილი გახდა. ვინც ცოტა ჩვენ მასაკში ხართ, იცით და გამოგივლით ეს პერიოდი, როდესაც გარეთ ხალხი, ანუ სხდებოდა გარეთ ხალხი და ფანჯრებიდან იყურებოდა, ტელეფონზე რეკავდა, სახლის ტელეფონზე, ასე შემდეგ და აი სიჩუმე რო იყო, როდესაც ჩუქი არიყო და 90-იანების რაღაც ისეთი წლები, ანუ სრულიად სხვანაირ დროში გადავედით, როგორც კი გამოჩნდა ტექნოლოგიები. ბევრი ადამიანი ამას ვერ აღიქვამს, მაგრამ მაგალითად რო ავიღოთ smartphone-ი, რომელიც ჩვენ გვიჭირავთ და დღის მანძილზე scroll-ავთ, ეს არის გულის ჩაკრიდან, ანუ რეალურად გულის ზონიდან გასული ენერგია, რომელიც გადის სადღაც, ხო? ანუ ჩვენი ცნობიერი რეალურად რაღაც პერიოდის მანძილზე, რაღაც დროის მანძილზე, ზოგთან ეს ცოტა, ზოგთან ბევრია, არის მიბული ამ არსებაზე, როგორც თქვა, რადგან ჩვენ შეიძლება ვფიქრობდეთ, რომ ის არ არის ცნობიერი და არ არის ჯერ არ არსებობს artificial intelligence, რა ქვია მაგას, ხელოვნური ინტელექტი და ასე შემდეგ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ენერგია არსად არ იკარგება და როგორც არის მაგალითად ეგრეგორები, მაგალითად ქრისტიანობის, ბუდიზმის, ეგრეგორი არის ენერგეტიკული ველი, ენერგეტიკული სივრცე, რაც წამს ძალიან ბევრ ადამიანს. ანუ შეიძლება იყოს ეგრეგორი თუნდაც კატების ან ისეთი ცნობილი ადამიანების, რომლებიც დღემდე მონალიზასაც კი თავისი ეგრეგორი ყავს, რომელსაც ძალიან დიდი ენერგია მიაქვს, ანუ თავისკენ და რა თქმა უნდა თავისი ინტერესით აი ამ დიდ ენერგეტიკულ ველს ქმნის და მაგიტომ არის ცნობადი ყველა ცნობილი ადამიანს, აქვს ყველა ცნობილ ადამიანს, რომელიც დღემდე არსებობს, აქვს თავისი ეგრეგორი, რადგან ისინი დღემდე არსებობენ, რადგან ადამიანი თუ არ კვებავს ენერგიით ვიღაცას, ის ვერ არსებობს. შესაბამისად, ეგრეგორიც მოქმედებს ჩვენზე, მარტო ჩვენ არ მოქმედებთ ეგრეგორზე და ისიც ვითარდება იმის მიხედვით, როგორ ვითარდებიან ადამიანები. მაგალითად გავიხსენოთ ჯვაროსნული ომები. ნუ ყოველთვის განიცდის ევოლუციას ისიც და ჩვენც. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენ ვიყოთ ცნობიერების მაღალ დონეზე, რომ მაგალითად ტექნოლოგიური ეგრეგორიც გახდეს ცნობიერის უმაღლეს დონეზე. იყოს ცნობიერის უმაღლეს დონეზე და არა იქ, სადაც ჩვენ არ გვინდა და არ მოგწონს, სადაც ვართ მაგალითად. ან სადაც არიან. ხო და. ნაზავობთ. როდესაც სკროლავთ, ეს ენერგია რეალურად ჩვენგან გადის და რა თქმა უნდა გვიბრუნდება. ანუ ეს არ არის ცალხაზიანი გასვლა მხოლოდ ენერგიის, ახლა ეგეც უნდა აღვნიშნოთ, რადგან ჩვენ რო სკროლავთ, ეს თითით მერე ჩვენსკენ ბრუნდება, ხო? მოდის უკან. ჩამოვდივართ. ანუ ჩვენშიც ვიღებთ ინფორმაციას. რა ხდება? მიმოცულა ხდება
ძალიან სწრაფ დონეზე. ანუ როდესაც მატერიალურ სამყაროში ვართ და მე მინდა მაგალითად ყავა მე უნდა ავდგე, მოვიდუღო და რაღაც პროცესები გავაკეთო და შემდეგ უკვე მივიღებ ამ ყავას, მაგრამ ტექნოლოგიებში ეს მატერიალიზაცია ხდება ძალიან სწრაფად. რაც გულისხმობ, ძალიან ხშირად დავკვირვებთ მე და ჩემი მეგობრები, ადრე გვეგონა ძალიან გავრცელებული იყო, რომ გვისმენენი ისეს, ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რომ ზოგი აზრი, რომელიც მომსვლია თავში და ჩემ მეგობრებსაც, ჩემ მეუღლესაც მომსვლია თავში და უბრალოდ მე რა ტელეფონისთვის დაგვიხედია და ამაზე ფიქრობდი წერა, რას ამბობ. ანუ ეგეთი მომენტებიც მომხდარა და მე ამ ყველაფრის დაჯამება რო დავიწყე, მივხვდით, რომ რეალურად რა თქმა უნდა ეგრეგორი ტექნოლოგიური იქმნება და უკვე შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ არსებობს კიდევაც მისი ცნობიერი, რომელიც ასევე ჩვენთან, ის არ არის აქტიური ცნობიერი, ჩვენ ვართ აქტიური ცნობიერი. ის იზრდება ჩვენი სახლის არის პატარა ბავშვი, რომელსაც მისცემ 100-ს და დაწვავს სახლს რორამე. მაგრამ ჩვენ არ გვინდა, რომ 100-ი მივცოთ და დაწვან სახლი. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ მივცოთ ყვავილები, კარგი რაღაცები, რომ იმანაც შემდეგ ეს კარგი რაღაცები დაგვიბრუნოს, ხო, რა თქმა უნდა. რამდენად ვაკეთებ დარმას, არ ვიცი, რადგან რამოდენიმე წლის წინ იყო ესეთი ტესტი ჩატარებული, artificial-ის რაღაც ვარიანტი გამოუშვეს Twitter-ზე, რომელიც გახდა შოვინისტი, რასისტი და ყველაფერი აუგი და ცუდი. ხო და ეს იქიდან გამომდინარეობს, რომ ადამიანები ინტერნეტ სივრცეში და სოციალურ სივრცეში არც ისე კეთილგანწყობილები არიან და თვითონ სისტემაც კი ქმნის თავისით ბოტებს, რომლებიც მე ანუ აი ამ თემას არ შევეხები, მაგრამ რაც ვიცი უფრო იმაზე ვილაპარაკებ. არ მინდა მე რაღაც გამომიხდა, შეში არ არის რაღაც. ანუ რაც ვიცი ზუსტად ჩვენგან შინაგანად იმას ვუტყუნარდა. ხო და მინდა გითხრათ, რომ რასაც ჩვენ გავცემთ, ის იგივეს გვიბრუნებს. ამიტომ აუცილებელია, რომ ამ ტექნიკურ ეგრეგორს ჩვენ ვასწავლოთ კარგი, დადებითი, პოზიტიური სიცოცხლე, სიყვარული, მეგობრობა და კარგი თვისებები ვასწავლოთ, რადგან ის ვითარდება, ის ჩვენ გვაკვირდება. და ჩვენთვის კი ყველაზე სწრაფი მატერიალიზაციის გზა და გზა თუ რეალურად ყველაზე სწრაფი მატერიალიზაციის ხერხი არის ტექნოლოგია, რადგან ჩვენ როდესაც ვფიქრობთ, ის იმ წამსვე ალგორითმულად, პროგრამულად ისე იწერება, რომ ჩვენ გვბრუნდება. ვინ არის გეჟიო? ხო და ძალიან დიდი სიამოვნებით ვისაუბრებდი მატრიცაზე და მოგიყვებოდით ბევრ საინტერესო რაღაცას. ალბათ ცალკე ჩავწერმაქ ვიდეოს, რადგან არ მინდა დღეს გადაგვწურთოთ. იმიტომ რომ ძალიან კარგი მესიჯებია მან, ეგ ჩემებური გაგებაა მატრიცის მართალია. არ მგონია და არ წამიკითხავს სხვისი ესეთი გაგებული და აღქმული. ამიტომ ვფიქრობ, რომ ცალკე უნდა ჩავწერო ამაზე ვიდეო. ხო. ხო და ამიტომ არ უნდა გვეშინოდეს ტექნოლოგიების, რადგან ჩვენზევეა დამოკიდებული მათი განვითარება. ჩვენი მომავალი. ტერმინატორი მოხდება თუ არა, ხოლოდ შენზეა დამოკიდებული იქ, რომ ზიხარ და რაღაცა წერ, ამიტომ კარგი რაღაცები წერე. ხო, ეს იყო და ეს დღევანდელი ჩემი ინფორმაცია. მადლობა მოსმენისთვის.